ამ დღეებში დაიჭირეს ძალიან მაგარი ბიჭები და ერთ-ერთი ბრწყინვალე ახალგაზრდა, დიდი მებრძოლი ზია ცეცხლაძის დაკავების დღეა და მის მეგობარს მინდა ვთხოვო ამ საკითხზე ერთხელაც მოგმართოს. ბიძინა ივანიშვილს და რუსულ რეჟიმს იმდენად ეშინია ჩვენი და იმდენად ეშინია ახალგაზრდების, რომ 19 წლის ზვიად ცეცხლაძე გაუშვეს ციხეში და მიუსაჯეს უსამართლოდ. თავისუფლება ზვიად ცეცხლაძეს! თავისუფლება ზვიად ცეცხლაძეს! თავისუფლება ზვიად ცეცხლაძეს! თავისუფლება! აქედან მინდა რომ არა რუსულ რეჟიმს, არამედ ზვიადს მივმართო. ზვიად, მე როგორც შენი მეგობარი, მე პირობას ვდებ, რომ ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ შენ მალე იყო გარეთ და იყო ჩვენს გვერდით. აუცილებლად გავიმარჯვებთ, ბრძოლა იქნება ბოლომდე. ბოლომდე!